Kimis-mis. დიახ. სახლში ვერ გავძლებ, აღარ შემიძლია ამ კორონას გადამკიდე. სკოლაში მოვდივარ ხოლმე და მე ვნატრობ, რომ ბავშვებიც აქ იყვნენ და კარგი გაკვეთილები ვატარო. ზოგჯერ ძალიან შემომაწვება ხოლმე სევდა და მე ვტირი. მასა თქვენ გაკვეთილი ყავს ყველაზე მეტად. მე კიდე თქვენთან გაკვეთილი მიყვარს ყველაზე მეტად. ადამიანს აქვს ღირსება, როცა იბადება, მაგრამ რაც უფრო ვიზრდებით, რაც უფრო მეტ ადამიანთან გვაქვს ურთიერთობა, მით უფრო ვითარდება ჩვენი ღირსება, ისევე როგორც ჩვენი გონება. ღირსების შელახვას ვეძახით იმ მომენტს, როცა რაღაცას გვაიძულებენ, რაღაცა ისეც გვაკეთებინებენ, რისი კეთებაც არ გვინდა. აი, ღირსება არის სიტყვას ასრულებული, ღირსება არის არნებდები, ღირსება არის სუსტ არ ჩაგრა. აი მაგალითად, ეხა. ხო. ეს ჩემი ძაღლი. შენ, ხო, მე, შენი ძაღლი, მე. ეე, არ ღირსება მაინცა. არ იტყვება, არ დავრელებს იმის ფას. აჰა, გავიგე. ანუ ხოების თვალში ნდობას თუ დავკარგავთ, ესეც საფრთხეს უქმნის ჩვენს ღირსებას, ხო? ესე გამოდის. ნუ, სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლე გამოვიდა დაფასთან. კლასში ორმა მოსწავლემ ხმამაღლა დემონსტრაციულად ამოიოხრა და ეს ამოხრა იყო მთელი ფრაზები რომ მოყვება სინამდვილეში. არაფერი კარგი რო არ იგულისხმება ამაში. ამაში იგულისხმებოდა ის, რომ აუ ეხლა ამას რა გაუძლებს. ეხლა ეს დაფასთან დიდი ხანი გაჩერდება, მე ვერაფერს ვერ გააკეთებს. სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლის რეაქცია იყო სიჩუმით ამ ყველაფერზე შეგუება, რაც ხდებოდა კლასში. ყველაფერს მიხვდა, ღირსებაც შეელახა, ისიც გაიაზრა, რომ ცუდი რაღაც მოხდა. ყველამ გაიაზრა ეგ, მაგრამ ეს ადამიანი ამ ყველაფერს ესე სიჩუმით, სევდიანი სახით შეეგუა, შებრუნდა დაფისკენ და განაგზო მუშაობა. გოგონა, მეხუთე კლასელი, მიყვებოდა, რომ მას ძალიან უყვარს ფეხბურთი. უნდა რომ ფეხბურთელი გამოვიდეს სკოლაში. ყოველთვის უმეტესად დადის ფეხბურთის მაისურით, ყოველთვის სურს რომ ითამაშოს ფეხბურთი ბიჭებთან ერთად და მან ასე გულახდილად და გულწრფელად მითხრა, რომ ძალიან დიდი ხანია უკვე აქვს პრობლემები ამასთან დაკავშირებით. სკოლაში როგორც მოსწავლეების მხრიდან, ისე მასწავლებლების მხრიდან დამოკიდებულებას გულისხმობ, ასევე ქონია არასწორი დამოკიდებულებების მთელი კასკადი შეხვედრია ოჯახში. გოგო ფეხბურთელი ნიშნავს მომავალში წარუმატებლობას. მუშაობა არის აი საათის მექანიზმივით რა, როცა კბილანები ერთმანეთს ატრიალებენ, ერთმანეთს ეხმარებიან და საერთო ჯამში საათი მუშაობს. ეგეთი დამოკიდებულება არ არსებობს დღეს სკოლებში. მასწავლებელი სხვაგან გარბის, მშობელს სხვა რამე უნდა, მოსწავლეები საერთოდ სხვა სტერეოტიპულ ჭაობში ხრჩობიან ხშირ შემთხვევაში და შედეგად გვაქვს ის, რომ საათი ფუჭდება და არანაირი შედეგი არ გვაქვს. ანუ დღეს ღირსება არის ერთ-ერთი ყველაზე შეუსწავლელი საკითხი აი სასკოლო გარემოში.